Колас могесал мебит, трес батуни вашадзе, кагацну, чуен ахал веб-гвердс, чуен адеган вац хадецта, эхас гуна гауи меоротро, чуен гуида ахали технологии виданур год. Чуен с партиур мушаобаши, тара марту партиур мушаобаши, ану чуен партиис, колагон иззеба, мачорис, сапарламенту фракциис, тфилисис мэриис, Руставис, Хутаисис, так оля им калакиса да районис, сакребуса да чуен квакс, умравле соба, за чуен мигаб гадатсва келебебс, чуен гуна оля из процесси кавхадот, камчируале, та давнил год ахали технология. Чуен ше гуля, гануанцхадот, сакартолос историяши, национал мазраобарис, пирвели партия, ромелис дгейдан, гададис, партиис цевребис да сазугадуебастан, тавар коммуникаций сашуолебас гамоихенебс, интернетс, Чуем бак презентация ахали веб-гвердис, тест веб-гверди арис холлазе укру динамиори, радски сакартвелоши, ромелиме политикур партияса, политикур организацияс кония. Чуем имеди гуакта дарцумнебули вартром, чуем партиис цевребс, куршемат кевребс, небисмери даинтересу пирс шеэдзлеба, пирдапир миигос монацилеоба, чайртос. Коэля гадацутлис миребаши, ромелиц, игеба, амшенобаши, ан небисмери чуем партии шенобаши, гаэцмос, чуем активуробас, Та тауси та актура чайртос олам процесс. А мы бы говорили сашуа лебит, чуен не бисмери интересы бисп коне адамиас, ютсем сашуа лебас, физикурат артияши мы усвелат, туиги дакаве булия. Не бисмери та сахнули пункти на лацаруна, мошоре булии хост филис, кутаис, батум сам, схва дид урбанун сенс, тавиигзнос, чуени квекнис, Чони партии с сурпасован цеврат, так он есть зустит армодгена, ту рогор хдеба гадацкотлебис мигеба. Акар беври сияхле, тавари сияхле, рацам чуен суэбгурчия, исарисро, икрима рамодениме лайвстрими, меминда гитхату эхла чуен айм моментче, лайвстрим шиварц да, тхевандели чем саубарс, исмент арамарто, ай демонстрирება хлохдамиси, ам чем саубарс, исмент арамарто ткуэн, Арамет небисмери заинтересовали пири сакартвелос ам соплиос небисмер кутхеши. Мне мида чем смеговребс тховро гагзадес презентация, мне мида кутховот ро витанамшомлот. Ам вебгвердис укопазе витанамшомлот. Да олам эртат шевкнат ахали канахлебули ахали технологиит абчурули партия да Мы видим, что в Древандели Дреарис, национальный мозраобис, эгрецодебули, электронул партият Качениз Дреда, Древандели Дре, шева чони партийс историяши, рекурс ертети холазе, цингададебули набиджи, миси технологии гамитарэбиса да, камчурвалэобиса да, демократизациис хареш. Мы видим, что мы видим, что ваша зэхла, презентация сгакета, мы только не снебартует, тауш дебида, мы только не станет, мы висмен. Могесал мебит, тиди маглоба колас москлюствис. Марта, чуэни мизани аро вигот. Колазе гавсни леби, колазе ахлос титеол мукалакистан. Уинда вигот, узда отхи саатис мандзе, хелви сатноми титеоли мукалакистуис. Тарас тавария, хвела адамиянис, вин сакартвелош цховрос, ола адамиянис интересеби гавитуалисинот максимално. Амисатус, чуэн шевкменит. Интерактивный веб-горди, SRRS, Мартиви веб-горди, Сац, Уролт, информация, Биан, Ньюс, Эбикуэкндеба, партия из Хуида. SRRS, веб-горди, Сац, Холод, Чуэнс, Автобиография, Сайкит, Хаутан, Чуэнс, Политикур, Платформа, Сайкит. SRRS, веб-горди, Сац, Титеул, Мукалакес, Шеудзлия, Миси, Азри, Кавизиарос, Холос, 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 Акетен, Дакавширев. Ихос, Твитон, Инициаторис, Холос, Холос, Идеевис, Холос, Холос, Проектевис, Ганхорцелевис, Акателоши, Терас Тавария, Миси, Инициатива, Холотис, Повепс, Хардачерас, Национальный мозраобис хрида. Ати ахали продукти, ромелсац чуен ахали веб-гвердит талазот мокалакебс. Первый ეს არის მოიწვიეთ წარმომადგენელი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ გვყავს პარტიის წევრები, ასევე სხვა ადამიანები, რომლებიც ინტენსიურად არიან ჩვენთან კომუნიკაციაში, თითოეულ მოქალაქეს საქართველოს ნებისმიერი წერტილიდან შეუძლია აირჩიოს ის ადამიანები, ვინც აქ არის მითითებული, მაგალითად ეხლა არის სერგო რატიანი, ზურაბ ჯაფარიძე, ვანო მერაბიშვილი, დავით საყვარელიძე, იგივე მე და ეს გაიზრდება ეს წრე და ხოთ შედის თითოეული ადამიანის ასე ვთქვათ გვერდზე, ნახულობს მოკლე ავტობიოგრაფიას, ნახულობს იმ საკითხებს, რა თემაზე შეუძლია ამ ადამიანს საუბარი და იწვევს ამ ადამიანს მაგალითად ადიგენში
კონკრეტულ საკითხზე საზაუბროთ. Სიტყვაზე ვთქვათ, ვანო მერაბიშვილმა გააკეთა პრეზენტაცია ეკონომიკურ სიტუაციასთან დაკავშირებით, ეკონომიკურ კრიზისთან დაკავშირებით საქართველოში. Შეუძლია შევიდეს და გამოაგზავნოს ინფორმაცია, რომ ვთქვათ, ადიგენში უნდა ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოდერატორი, ასე ვთქვათ, მიუთითებს მინიმალურ რაოდენობას ადამიანებისას, რამდენი ადამიანი უნდა დაესწროს ამ შეხვედრას. Შეხვედრის ორგანიზატორი არეგისტრირებს ამ ადამიანებს და ჩვენ შეთანხმებულ დროს და შეთანხმებულ ადგილზე მივდივართ და ვაკეთებთ პრეზენტაციას კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პრეზენტაციები იქნება ონლაინში, ლაივსტრიმის მეშვეობით გადაცემული და ყველა ადამიანს, არა მარტო იქ მაცხოვრებელ ადამიანებს, არამედ აბსოლუტურად ყველას, ვისაც აქვს ინტერნეტი, შეუძლია ნახოს თავისი კომენტარი, შეკითხვა გააგზავნოს ამ საკითხთან დაკავშირებით და იგივე ონლაინში მიიღოს პასუხს ამ ყველაფერზე. Შემდეგი პროდუქტი, ეს არის პეტიციები. დღეს იცით, რომ მოქალაქემ რომ გააკეთოს საკანონმდებლო ინიციატივა, მას შეიძლება 30,000 ხელმოწერა. Ჩვენ ყველა საქართველოს მოქალაქეს ვთავაზობთ, რომ 30,000 ხელმოწერის ნაცვლად თავის საკანონმდებლო ინიციატივა აკეთოს ჩვენს ვებგვერდზე, მოიპოვოს მხარდამჭერები და ამასაც ჩვენ დაუდგენთ, თქვათ, მოდერატორები დაუდგენენ სხვათი 100 მხარდამჭერი უნდა ყავდეს ვებგვერდზე, 50 მხარდამჭერი და ასე შემდეგ და ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას, ნაციონალური მოძრაობა იღებს ვალდებულებას, რომ ამ საკანონმდებლო ინიციატივით შევალთ პარლამენტში და გადაიწყება სერიოზული განხილვა ამ საკითხებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, კონკრეტის ინიციატორს ექნება შესაძლებლობა ჩვენს ოფისში, პარლამენტში, სხვადასხვა რაიონებში გააკეთოს პრეზენტაცია ამ საკითხებთან დაკავშირებით, ჩვენ დავეხმარებით ამ პრეზენტაციების ორგანიზებაში და იმისათვის, რომ საჯარო დისკუსია გაიმართოს სხვადასხვა საკითხებზე. ამით ჩვენ რა გვინდა, რომ არ ვიყოთ ჩაკეტილი, ვთქვათ, იმ წრეში მხოლოდ ვინც ინტენსიურად დადის ჩვენს პარტიაში. ჩვენ გვინდა, რომ გავხსნათ მაქსიმალურად ჩვენი თავი და ფაქტობრივად ნაციონალური მოძრაობა გახდეს შესაძლებლობა თითოეული მოქალაქისთვის, რომ მისთვის საინტერესო საკითხი გადაჭრას ისე, როგორც მას უნდა, როგორც ეს საკითხი მას აწუხებს და როგორც ფიქრობს, რომ უნდა გააკეთოს. პეტიციის დამატება ძალიან მარტივია, ღილაკს ვაჭერთ, ავწერთ პეტიცია, შეგვიძლია საპრეზენტაციო ფაილი მივაბათ, ვიდეო ფაილი მივაბათ, თვითონ საკანონმდებლო აქტი მივაბათ, რაშიც შეიძლება უნდა შევიდეს, განმარტებითი ბარათი, ზოგადად ტექსტი დავწეროთ ამასთან დაკავშირებით და რა თავარია, იგივე Facebook-ზე ავტომატურად ეს ყველაფერი გამოჩნდება და Facebook-ის მეშვეობით და თვითონ მოქალაქე შეიძლება კომენტარები გააკეთოს ამ საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით. აქვე ჩვენ გვექნება მაგალითად დარგების მიხედვით, რომელ დარგს განეკუთვნება და ვისაც არ აქვს სხვა საკანონმდებლო ინიციატივა, მაგრამ უნდა რომ ნახოს სხვა საკანონმდებლო ინიციატივები, სხვა ადამიანის ინიციატივები, დარგების მიხედვით შეიძლება თითოეული ინიციატივა მოძებნოს და ან შეუერთდეს ამ ინიციატივას, ან საპირისპირო მოსაზრება გამოთქვას, ან სრულყოფა მოახდინოს ამ კონკრეტული ინიციატივის და ასე შემდეგ. გადავიდეთ ისევ მთავარ გვერდზე. შემდეგი პროდუქტი, ეს არის ფორუმი. მე ფორუმზე არ შევჩერდები დიდხანს. ეს არის სტანდარტული ფორუმის ტიპის, ასე ვთქვათ, საშუალება, ოღონდ არის გამიზნული იმისთვის, რომ ნაციონალური მოძრაობამ თითოეული ადამიანის მოსაზრება ძალიან მყისიერად, სწრაფად ნახოს, თუ რას ფიქრობს მოქალაქე სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, რა საკითხები აწუხებს დღეს სხვადასხვა რაიონში მაცხოვრებელს, ადამიანს, რა პრობლემების წინაშე დგანან და რა თქმა უნდა დისკუსია გაიმართება ჩვენს ვებგვერდზე ამ საკითხებთან დაკავშირებით. შემდეგი თემა, ეს არის ბლოგი. ჩვენ გვეყოლება, ჩვენ გვაქვს ბლოგი დაყოფილი დარგების მიხედვით, ასევე გთავაზობთ თითოეულ თქვენთანაც, რომ გახსნათ თქვენი საავტორო ბლოგი. ბლოგი შეიძლება იყოს როგორც ვიდეო ბლოგი, ასევე ტექსტობრივი თვალსაზრისით და რა თქმა ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად მეტი ადამიანი მოვიზიდოთ ამ სხვადასხვა საკითხების განსახილველად. თქვათ, ბლოგი დაწერა ადამიანმა იგივე დასაქმებასთან დაკავშირებით. როგორ უნდა მოხდეს, ან თქვათ, ტექნოლოგიების განვითარება საქართველოს სხვადასხვა თემები. ამ საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, თითოეული ავტორიზებული და ასევე Facebook-ის მომხმარებელს შეიძლება თავის კომენტარი გააკეთოს და რა თქმა მაგალითისთვის შეგვიძლია, რომ საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც გამოტანილია ჩვენს ვებგვერდზე, ასევე შეგვიძლია ბლოგში გაუშვათ, ასევე შეგვიძლია ფორუმში გაუშვათ, რომ უფრო მაღალი, უფრო მეტი დისკუსია იყოს სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. შემდეგი პროდუქტი, ასევე რომელსაც გთავაზობთ, ეს არის ღონისძიებები. ჩვენ ძალიან ბევრ შეხვედრას ვატარებთ სხვადასხვა ოფისებში, სხვადასხვა რაიონებში, უნივერსიტეტებში, სხვადასხვა ადგილებზე. მუდმივად იქნება ინფორმაცია ხელმისაწვდომი ჩვენს ღონისძიებებთან დაკავშირებით ჩვენს ვებგვერდზე. აი მაგალითად დღეს არის აქ მოცემული დღევანდელი ღონისძიების შესახებ ინფორმაცია.
ყველა ადამიანს აქვს როგორც კომენტარის გაკეთების შესაძლებლობა, ასევე რა თქმა უნდა მონაწილეობის შესაძლებლობა. ეს ღონისძიებებიც ყველა იქნება აბსოლუტურად ლაივსტრიმში გადაცემული, ანუ არ არის აუცილებელი მაინც და მაინც იმ ადგილზე მივიდეთ, სადაც ტარდება კონკრეტული ღონისძიება, შეგვიძლია ონლაინში შეუერთდეთ ამ ღონისძიებას, ჩვენი კომენტარები, ჩვენი მოსაზრებები გამოხატოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. კიდევ ერთი პროდუქტი, რომელსაც ჩვენ გთავაზობთ, არის პრეზენტაციები. აქ უფრო გულისხმობთ რას, რომ აი მაგალითისთვის იგივე ეკონომიკურ კრიზისთან დაკავშირებით პრეზენტაცია, რომელიც გამართა, აქ იქნება ძალიან ბევრი პრეზენტაცია წარმოდგენილი, როგორც ჩვენი მხრიდან გვინდა, რომ ეს იყოს უფრო კარგად გაკეთებული პრეზენტაციები, თანამედროვე აწყობილი პრეზენტაციები და ასევე თითოეულ თქვენთაგანს, თითოეულ მოქალაქეს შეიძლება თავისი პრეზენტაცია გამოაგზავნოს. მაგალითად, კონკრეტულ უნივერსიტეტში რაღაც სტუდენტთა ჯგუფმა გააკეთა პრეზენტაცია რაიმე კონკრეტულ სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით. შეუძლიათ, რომ ეს პრეზენტაცია გამოაგზავნონ ჩვენთან, ამ პრეზენტაციას ავტომატურად ავტვირთავთ, ან თვითონ ავტვირთავენ ჩვენს ვებგვერდზე და უკვე ისევ და ისევ ჩვენი ვებგვერდის მომხმარებლები და ასევე Facebook-ის მომხმარებლები შეძლებენ თავისი კომენტარების, თავისი მოსაზრებების დადებას ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს იმუშავებს საკმაოდ საინტერესოდ, იმიტომ რომ გვინდა, რომ არა მარტო შინაარსი იყოს განსხვავებული, არამედ პრეზენტაციის შესაძლებლობები იყოს სხვადასხვანაირი, რაც ასევე ბევრი ინტერესი იწვევს ხოლმე მე შემდგომ ეტაპზე უკვე მოსახლეობაში და მოქალაქეებში. კიდევ ერთი პროდუქტი, რომელსაც გთავაზობთ ამ შემთხვევაში, ეს არის სემინარები. აქ უფრო გვექნება, მაგალითად პეკინზე ვაკეთებთ ახალ ოფისს, სადაც გვინდა, რომ ყოველი ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი იქნება რაღაც კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, თქვათ ეკონომიკაზე, ხო? შეიძლება თითოეულ ადამიანს დაესწროს ამ სემინარებში, ჩაეწეროს ამ სასემინარო კურსებში, ან შეიძლება პრეზენტაციის უნარჩვევებში ჩავატაროს, ასე ვთქვათ, სასემინარო კურსები. ნებისმიერ თქვენგან შეიძლება დარეგისტრირდეს ამაზე და რა თქმა უნდა მიიღოს მონაწილეობა და მიიღოს კონკრეტული ცოდნა ამ საკითხთან დაკავშირებით. კიდევ ერთი საკითხი, ეს არის ჩვენი ინიციატივები. ჩვენი ინიციატივებში უკვე ნაციონალური მოძრაობის მიერ ინიცირებული ყველა კანონ პროექტი იქნება აქ თავისი პრეზენტაციებით, თავისი ვიდეო ფაილებით, PDF ფაილებით, სხვადასხვა ფაილებით ადრთული და ყველა მოქალაქე შეიძლება თავისი კომენტარი ან თავისი მოსაზრება დატოვოს ამ პრეზენტაციებთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ, ჩვენი მთავარი მიზანია ვიყოთ მაქსიმალურად გახსნილები და საქართველოს ყველა მოქალაქესთან გქონდეს 24 საათიანი კომუნიკაცია დღის ნებისმიერ მონაკვეთში, ნებისმიერ დროს. და ბოლოს კიდევ ერთი საინტერესო მოდული, ასე ვთქვათ, პროდუქტი, რომელიც ჩვენ შექმნით, ეს არის მოიპოვე ექსკლუზივი, ანუ ყოველდღიურად შეიძლება ჩვენ სხვადასხვა ადგილზე წავაცხოთ რამე საინტერესო საკითხს, უბრალოდ შეგვიძლია გადავიღოთ ვიდეო და ეს ვიდეო ავტვირთოთ ჩვენს ვებგვერდზე, რომელზეც ასევე კომენტარების, ასევე გაზიარების შესაძლებლობა ექნება ძალიან ბევრ ადამიანს. რა თქმა უნდა, შეგვიძლია ეს იგივე ვიდეო ავტვირთოთ YouTube-ზეც სხვაგან, მაგრამ აქ უფრო შემჭიდროვებული იქნება თვითონ ვიდეოების რაოდენობა და უფრო მარტივად, უფრო მეტ ადამიანს მიუაცვლით სხვადასხვა ინფორმაციას, რომელიც ჩვენ თვალწინ ხდება. სხვა შორის, ამის ნახე ერთ-ერთ news-ზე, რომ ერთ-ერთ სკვერში მოხდა ძალიან ცუდი ფაქტი, პოლიციელების მხრიდან ქალბატონებს უნდოდათ გადაიღოთ მობილური ეს ყველაფერი. ძალიან ბევრი მსგავსი ფაქტი შეიძლება წავაწყდეთ, ნახოთ, რომელსაც ფიქრობთ, რომ საინტერესოა საზოგადოებისთვის და შესაბამისად ამ ყველაფერს ასე ვქოთ მივაწვით მოქალაქეებს. კიდევ ერთხელ რომ დავბუნდეთ თავარ გვერდზე, ბოლოს კიდევ ერთი საინტერესო მოდული, რაც ჩვენ გვაქვს, ეს არის პოპულარული ტეგები. ანუ არ გჭირდება მაინც და მაინც შიგნით სიღრმისეულად ძიება სხვადასხვა საკითხების, მნიშვნელოვანი თემა რაც არის ამოწეული, ვთქვათ, ეკონომიკური კრიზისი. დავაჭერთ ეკონომიკურ კრიზისს, ან ვთქვათ, არჩევნები და ყველა თემა სხვადასხვა პროდუქტებში რაც არის გაბნეული, უკვე არჩევნებთან დაკავშირებით თუ რაიმე საკითხი იხილება სათმე, ან რაიმე ინიციატივაა წარმოდგენილი, ავტომატურად გამოგვიჩვენს ვებგვერდი. იგივე არის, ვთქვათ, სხვა ინფრასტრუქტურა, მაგალითად ტარიფებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ჩვენ არ გვინდა, რომ ვებგვერდზე იყოს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მოსაზრებები, ეს გვინდა, რომ მაქსიმალურად გახსნილი იყოს უფრო დისკუსიის შესაძლებლობა შექმნას თითოეული მოქალაქისთვის, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ძირითადი ღირებულება რაც არის, ჩვენ გვინდა ვიყოთ ყველაზე ახლოს ყველა მოქალაქესთან, რაც შეიძლება ახლოს და ვიცოდეთ თითოეული ადამიანის პრობლემა, გასაჭირი, მისი ტკივილი, რომ მასზე ავაწყოთ უკვე ჩვენი სტრატეგია, სამომავლო სტრატეგია, როგორც ხელისუფლებასთან ურთიერთობის, ასევე ზოგადად პარტიის აქტივობის, რომელიც გვექნება საქართველოს მასშტაბით. და ბოლოს კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ლაივსტრიმის ღილაკი, სადაც წინასადაც იქნება ხოლმე დაანონსებული და არა მარტო ესეთი შეხვედრები, არამედ ჩვენი შიდა განხილვებიც კი გვინდა გამოვიტანოთ ონლაინში, ასე ვთქვათ, განსახილველად, ხალხა შეუძლია უყუროს ამ ყველაფერს და თავისი კომენტარი დატოვოს, მოსაზრება დატოვოს, ან ვთქვათ, უბრალოდ პოზიცია გამოხატოს ამ საკითხებთან დაკავშირებით.
ეს არის ძალიან მოკლედ, რა თქმა უნდა, ვებგვერდს სტანდარტული ღილაკები, რაც ყველა ვებგვერდს აქვს, ასევე აქვს ამ ვებგვერდსაც, ეს არის ნიუსები, ჩვენ შესახებ ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ გადავაწყვეთ ვებგვერდი ისე, რომ გვინდა პირველი უჩვენოთ პროდუქტები, რასაც თავაზობთ მოქალაქეებს და გვინდა რომ კიდევ ერთხელ ვიყოთ მაქსიმალურად გახსნილები 24 საათის მანძილზე ხელმისაწვდომი. Კიდევ ძალიან ბევრი იდეა გვაქვს ვებგვერდთან დაკავშირებით, მაგრამ ამას ვფიქრობთ, რომ უკვე თქვენთან ერთად ყველანი ერთად უფრო საინტერესო დავკრიბავთ ამ ინიციატივებს და შევძლებთ რომ იმპლემენტირება გაუკეთოთ ამ ყველაფერს. დიდი მადლობა და მზადვარ ეხა თქვენ შეკითხვებს უპასუხო. შეკითხვები თუ გაქვთ? გისმენთ? მიკროფონში თუ შეიძლება. ლაივში მივიდეთ. ინტერესებს ასეთი რა. ცოტა ახლოს. ათასობით კომენტარი დაიდება იქ, რა თქმა უნდა, და ნუ არიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც ძალიან არ მოუწონათ და დაიდება იქ ძალიან ბევრი ალბათ კიდევ ცუდი კომენტარიც და მე მაინტერესებს თუ შეიძლება ეს კომენტარები რომ ამ კომენტარების ავტორები ფუსოთ რომ დაიბლოკოთ, თქვათ რომ ნორმალურად ჩამოყვება ადამიანებს წერის საშუალება მიცენ და არ შეუშალონ ხელი და იქ არ გადავიდეს ლანძღვაგინებაში და ასე შემდეგ საუბარი. კი ბატონო, ჩვენ გვექნება გარკვეული შეთანხმება ყველა ერთი ავტორიზაცია უნდა გაიაროს ყველა მაუწყებლად ვებგვერდზე, ვისაც უნდა რომ თვითონ დადოს თქვათ ბლოგი და ასე შემდეგ, მაგრამ რაც დავარე ჩვენ გვაქვს გარკვეული შეთანხმება თითოეულ ადამიანთან, თითოეულ ბლოგს ყავს თავისი მოდერატორი, რომელსაც შეიძლება რომ მენეჯმენტი გაუწიოს ამ ყველაფერს და ეხლა ჩვენ კრიტიკული აზრი დიდი სიამოვნებით ყველა კრიტიკულ აზრს დავდოთ და არავინ არ წაშლის ამას, მაგრამ თუ ეს იქნება გადასული ასე ვთქვათ უცენზურო სიტყვებში და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა დავბლოკავთ ესეთ მომხმარებლებს და შევეცდებით რომ მაქსიმალურად იზოლირებული იყოს ჩვენი ვებგვერდი მათთვის. თუმცა გვინდა რაც შეიძლება მეტი კრიტიკული პოზიცია სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, ამისთვის ღიავართ და გახსნილები. კიდევ იყო შეკითხვა? ისმენთ? გამარჯობათ, მომეწონა ძალიან ახალი საიტი. მაინტერესებს თუ მოგცემთ საშუალებას რაღაც ახალი კონკურსები ჩავატაროთ, ანუ მახსოვს იყო პატრინოტი, ახალი ნახატებზე იყო და ასე შემდეგ და აქ თუ გვექნება ამის საშუალება. რატომაც არა, ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ყველა რესურსი, რომელიც ამ ვებგვერდზე არის, გარდა ამისა შეგახსენებთ, რომ პეკინზე ვაკეთებთ ძალიან საინტერესო ოფისს, რომელიც არ იქნება სტანდარტულად ნაციონალური მოძრაობის ოფისი, უბრალოდ იქნება ახალგაზრდების და ყველა თაობის ადამიანის შეკრების ადგილი, სადაც ასე ვთქვათ, საერთო ინტერესის მქონე ადამიანებს შეუძლია ნახონ ერთმანეთი, სხვადასხვა პროექტები წამოუწყოთ და მაქსიმალურად ვებგვერდის მეშვეობით, ჩვენი ფეისბუქ გვერდის მეშვეობით შევეცდებით, რომ პოპულარიზება გაუწიოთ სხვადასხვა იდეებს, პროექტებს, რომელსაც სხვადასხვა ჯგუფები დაიწყებენ საქართველოს მასშტაბით. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ ვართ გახსნილები ყველასთვის და ჩვენი მიზანია რომ დღეს ვინც არ არის ჩვენი მომხრე, გახდეს ყოველ ჩვენი მომხრე, ხო? ამიტომ გვინდა რომ ჯერ ჩვენ ვაჩვენოთ მაქსიმალური გახსნილობა ამისთვის და შემდეგ უკვე ვისაუბროთ, ვიკამათოთ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით.